მას ახლა ანია ყობალენკო ქვია. არ ამბობს რა ერქვა წინა ცხოვრებაში და რაგვარი იყო, თუმცა ალბათ ამას მნიშვნელობა არ აქვს და ის ტრანსგენდერია, რომელიც პირველად ნანუკა შოუში ჩნდება და მოყვება დეტალებს. გზა, რომელიც აქამდე გაიარა. ანია ყობალენკო ნანუკა შოუში ტრანსგენდერი, რომელსაც გაიცნობ. Ახლა არასწორად გამოვაცხადე რამე? ხო, სწორად გამოვაცხადე. როგორ ხარ? Ისეთ სახე ქონდა, ვიფიქრე რამე არასწორად გამოგიცხადეთ. როგორ ხარ? კარგად. ანია, აქამდე რატომ არავინ არ გიცნობდა? Ოჯახის ენდა მომდინარე ალბათ. რას ნიშნავს? Ну, რა ვიცი. მე ჩემს ოჯახთან ცხოვრობ დღეს დღეობით, ანუ ოჯერთობა არ გამიწყვეტია. Ну, ის თადგილებს მუშაობდა, ბიცა, ბიცოლა და ასე შემდეგ, რომ საფრთხეში. Ну, ზოგადად ამაკ საუბარი, რომ საფრთხეში მოხდა სამსახურიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს რაღაცები ხო ხვდებით, სალაპარაკო თემა არ მომეცი საეკონომიკოსთვის ზოგადად. სად მუშაობ? Ვარ სტილისტი და კერძო კომპანიაში მუშაობ, ერთ-ერთი ორგანიზაციაში. მოდი დავიწყოთ, როდის მივხვდი რომ იყავ ბიჭი, რაზეც გინდა და უარის თქმა? არ ბიჭი მე არ ყოფილა რასოდეს, მაშინ ბიჭი ვიქნებოდი. უბრალოდ რაღაც მოხდა. რატომ გაქვს სულ ესეთი დამოკიდებულება? ბიოლოგიურად ბიჭი ხო, მაგრამ მაგით განსხვავდება, იცი ნანუკა, შეიძლება დაიბადო და მე გარდაიქმნა. Ну, ადამიანის სულით ხორცით შეიძლება რაღაც შეიძლება ორგანო კონდეს მამაკაცის, თორე მე ჩემ თავს მამაკაცს და ვერასდროს ვერ აყვეკვა. რამდენი წლის ასაკში მეხვდი? 10 წლის ასაკში, ანუ ზოგადად რო გავათვისნობიერი, ანუ მიდრეკილება ბიჭებისკენ მქონდა, გოგოებისკენ, ანუ სექსი მქონდა 14 წლის ასაკში. და რაღაც ზიზღი განვიცადე ქალის მიმართ, ანუ რაღაც სხვა რაღაც მინდოდა. Ну, мамаკესთან სექსი რომ მქონდა, მაგის მერიც რაღაც გაურკვევლობაში ვიყავ. და მივხვდი, ანუ ზოგადად რა მინდოდა, იმიტომ რომ არა კაცობისკენ ყალიბდებოდი, არამედ ქალობისკენ ყალიბდებოდი. ცხოვრებაში მე არასდროს არ ქონია იმის პრობლემა, რომ ან ხმად ამეყენებინა, ან პარამეტრები, ну, ფეხისო 25, სიმაღლე 167 და რა ვიცი, მე მგონი ქალს არ აქვს ეს პარამეტრები. როგორ მოწევს თავისთავი შეხედეთ თურმე? რაში ყოფილა საქმე? ოჯახი ამას არ უყურებდა მაინც მტკივნეულად. მოდი თქვათ რომ საქართველოსი ხარ, რაცა უნდა თქვათ რომ ჩვენ ევროპელები ვართ და რაცა უნდა თქვათ რომ ჩვენი რაღაცა გვინდა რომ რაღაცები დაუნკიცოთ, ქართულ დედებს მაინც აქვთ რეაქციები? არ გეთახმები მაგაში. გეთახმები მაგაში. ჩემიდან განიცადა ეს ძალიან და ბებია ჩემმა, იმიტომ რომ დედა ჩემი ბავშვობიდან ვერ მაქცებდა იმდენ ყურადღებას, კიდე გამომდინარე რომ მუშაობდა უკრაინაში და ამ პერიოდში ბებოს გაიძილებდა დაახლოებით ბავშვობის ასაკიდან. Ну, бебом ганица да ყველაზე მეტად. მაგრამ მიიღეს ჩაულებრივად, ის არ ყოფილა რაღაც განსხვავებული და არ ყოფილა მაგათვის რაღაც მიიღეს დაცემა და ჩაულებრივი თემა. აბსოლუტური პრობლემა. არნერი არაფერი არ ყოფილა. ანუ ეს საქართველოსში მართლმადებულ ქვეყანაში რო ცხოვრობ, თქვენ გამომდინარე რომ ეს არ უნდა არსებობდეს, ბიჭი ბიჭი უნდა იყოს, გოგო. ეს თემა ჩემ ოჯახში ამოწურული იქნა გამომდინარე რომ მე ჩემ მამამისის იმის უფლება რაც მინდა და ის მეკეთებინა. ხო, ეს არის შუათი და შეიძლება. ინტერ საქართველოსში მე მგონი რა ვიცი, ყოველას მაგას ნეკავშირებით პრობლემა. მაგაში კესერესს კი ქონდა თავის დროზე პრობლემა, სახელთან იყო წამოსული, დღეს დღეობით კი იდეალური მდგომარეობა აქვს, მაგრამ მე არ მქონია ერთი წამითაც კი. კესერიაზე ერთი წუთითაც კი ვერ უშობ, რა გაგვარა რომ უყურებ და თან ძალიან ლამაზი გოგო. ხა? ეგეთ ახალად. აა, ჩვენ ხალებს ერთმანეთის გშურს. თქვენ როგორ გაქვთ? აა, შორის მომენტი არა, რაღაც კონკურენციის ვარიანტი აუფრა. ხო, მე მე მოგეთ გამხდარ გოგოს, რომ უყურებ გული მისკდება ისე მშურს და ლამას და კარგს და კონკურენციაში რას გულისხმობთ? Ну, этит რა არის? ანუ იმას ესაუბს გაკეთებული, იმას ისაუბს გაკეთებული, ის ესეთი არ უნდა იყოს. აი ესეთი ვარიანტი, როგორც ქალების კრიტიკა ზოგადად ქალის მიმართ, აი ესეთი ვარიანტი არის, ანუ ზოგადად თორე როგორც ესეთი, ხო მე მაგე ჩემი კონკურენტი ვერ იქნება, მე მაგის ვერ ვიქნები. რატო? იმიტომ მე ვარ ის ის არის. რომელი ჯობია? ჩოპიაზე არა, ყოველს თავისთავად მოიცავს. არა, არა, ისე მითხარი, მე ვარო, იმიტომ. კი, მე ვარ და ის არის. ზოგადად მეს რა ვიცი, მე კესო არის. Ну, კესოა. Ну, კესო შეიძლება ჩვენმე წლამდის ბესო იყო, მაგრამ მე ჩემი თავი ანუ ჩემს უკაცრავად სახელზე ან თავ შევიკავე ალექსანდრე ქვია ნამდვილი სახელი. მე არ მიმაშდა, ანუ სხვა სიტუაცია იყო ჩემიც და მაგისც, ანუ. ხო, გასაგებია. არ მიდამთ მას გაგზავნე, მეტრო ის არ არის აქ სტუდიაში და მგონია რომ არ გამოვალ ამაზე ჩვენი მხრიდან. ოპერაციას კეთება რამდენი წლიდან დაიწყე ოპერაციების? ოპერაციების კეთება არაფერი არ გამეკეთები, არასოდეს მხოლოდ და მხოლოდ კერდი მაგაკეთებოლე. სახეზე? არაფერი საერთოდ. კარგი. საერთოდ არაფერი.
ამ კერტი რამდროდის გაიკეთა? კერტი გავიკეთე დაახლოებით 7 თვის უკან ალბათ. და ფინანსურად თუ ინო ჟურნალ ყავს ამ ყველაფერს? ფინანსურად ეს ერთ-ერთ ჟურნალში დაიწერა და ვთქვი რომ დედამ გამიკეთა თქვენი მეტაპის ის უბრალოდ ესე ჩავთვალე საჭიროდ ჩემმა მეორე ნახევარმა რომლის გვერდზეც ვარ ეხლა მან გამიკეთა ოპერაცია და ზოგადად ის რომ უნდა ყოფდა ჩემს ყველაფერს ანუ ფინანსებს. ყავს ახლა ისე მეორე ნახევარ? კი. რამდენი ხანია შეყვარებული ხარ? დაახლოებით 3 წელია. ვიზუალურად უკვე მან გაგიკეთა მკერდა ვიზუალურად ოპერაცია. კერდის ოპერაცია. ვიზუალურად უკვე ესეთი გრძელი თმებით იყავი? მაკიაჟით. მე ესეთი ვიყავი. 10 წლიდან არ იქნებოდი ახლა ესეთი დამაბნიე. მე ვიყავი და ქუსლებზე არ ვიდექი, მაგრამ აი ესე დაახლოებით ესეთ თმები მქონდა რაღაც ბავშვობაში ისე ვიყავი. აი უკვე რომ მივხვდი გარდღის ასაკიდან და 18-17 წელი ეს პერიოდში, აი მაშინ რომ მომინდა რაღაც კეკლუცობის ვარ და აი მაშინ დავიწყეთ მის შეღებო და ესეთი რაღაცები, თორემ მანამდე მაგის სურვილი არც ქონია. ერთად ცხოვრობთ ცალკე სადმე თუ მას აქვს თავის ცხოვრება? არა, ნუ ზოგადად თავის ცხოვრება აქვს თავის თავად, იმიტომ დაკავებული არის. არა, პირადული ცხოვრება თუ მარტო თქვენ ერთმანეთს უკანო ეს ისე. არა, ნუ ზოგადად ერთად ცხოვრობთ. ერთად ცხოვრობთ, რასაც ქვია, კი. ამას მეზობლები საზოგადოება, ქართული საზოგადოება, მე ღვამოწყობ ხა მაჯაზე მიჭიროს ხელი ქართული საზოგადოება, ამას როგორ იღებს? მისი დედა ამ ბიჭის დედა. ეცეთ რა არის ეს ეს დედა იღებს შეიძლება ვიღაცის ეს იყოს დარტყმა და ვიღაცის ეს არ იყოს ეს არაფერი. ხო, მესმის აი მაგალითად შეხარ. იმიტომ რომ ეცეთ რა არის ეს არაფერი არ არის ისეთი რაღაც კატასტროფული, იმიტომ რომ ყველა უშუალოდ შეცდომას და ანუ ვიღაცა აკეთებს ის ვიღაცა აკეთებს მე არავის არაფერს არ უშავებ ამით, მე არავის არაფერს. რა თქმა უნდა, კი, ეს არის ჩემი პირადი ცხოვრება, რა ჩემი პირადი ცხოვრება ეს როცა ეხება, ანუ საკუთარ დედასაც არ განვახილებ ამ თემას და ხო სხვა რა სიტყვა ჩემთვის ნაკლებად საინტერესოა. ესო ეკლესიაში დავდივარ, ნუ ბოლოს იყავი ალბათ 3 თვის უკან. როგორ უდგებიან სასულიერო პირები ამ თემებს? იყო ამაზე დაიწერა სტატია ჩემთან დაკავშირებით, უბრალოდ ეს დაახლოებით ალბათ 1 წლის წინ იყო. რაღაც ძალიან ისეთი სკანდალი მოყვა ამ სტატიას და ძალიან შევიწროებულად ვიყავდი და ტელეფონიც კი გამართული მქონდა რაღაც პერიოდი და წავედი საქართველოდან, საქართველოს დავტოვე. ანუ ერთ-ერთი ჟურნალისტმა დაიწერა რაღაც სასულიერო პირებზე, ანუ ვითომ და მე რაღაცა მე კი მქონდა რაღაც საუბარი, ნუ ზოგადად, მაგრამ როგორც ესეთი მესტი რაღაცები, ანუ არ მქონდა ნალაპარაკები, ანუ სასულიერო პირებთან დაკავშირებით. ეკლესიამ წამს, ანუ ღმერთს იმწავს სიმართლე გითხრა, მე ეკლესია და შენობები, ესე შეიძლება ამაზე შენობა იყოს. მე უბრალოდ ერთ-ერთი ღმერთთან დასაკავშირებელი პიროვნება, ანუ მიგვაჩნია ჩვენ სასულიერო პირი. ვის უმიაჩნია ეს? შეიძლება შეიძლება მე იმას ახსერება არ ჩავაბარო და შეიძლება მე იმას უბრალოდ გავესაუბრო და იმან დამამშვიდოს მე. ესაუბრებით ხშირად? კი. კი, ხშირად არა, მაგრამ შეიძლება ეს მოხდეს ორთვეში ერთხელ, ექვსთვეში ერთხელ. მე ერთი რეგიონ გვდელთან დადიხართ და სხვადასხვასთან. არი, ესეთი პიროვნება ვესია შეიძლება რომ მევედა. და რას გეუბნებიან? ნუ მარიკები, ყველაფერი მიხებული ვარ მეთქი, ვერ ვეთქვი, მაგრამ ნუ ზოგადად რაღაც სხვა რაღაცისკენ მომიწოდებენ. აი რას გეუბნებიან რა? ნუ რაღაც იქნებ შეცვალოშენი ცხოვრება და იქნება, ნუ ცხოვრებას ვერ შევცვლის, სოლიდ და გულით რომ იმდეს იქიდან გამომდინარე, რომ ფაქტის ახეზე არის. კი, ანუ ხოლმე ერთი ეგევე სისტემატურად ერთი ეგევე მისთვის მაგათგან რომ რაღაც განსხვავებული რომ მოვისმინე გარხდება, ნუ. საზოგადოება მაინც შეეჩვია, მე ფიქრობ უკვე ტრანსგენდერებს თბილისის ქუჩებში. საზოგადოება შეეჩვია მეთქი ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ჩემი ანუ მე ვცხოვრობ ვაკეში, აი ვაკეში არ მქონია ინციდენტი, რომ ანუ ვიღაცას ან რეპლიკი ეთქვა, ან რა ათ ქალს შორის შეიძლება ვიღაცამ გამომარჩეს განა, იმიტომ რომ მე შეიძლება ბიჭს გავდე, შეიძლება იმიტომ რომ მე ვიყო თამამი ჩაცმული, იქ შეიძლება განსხვავებული ვიყო, შეიძლება თბილისში 99%-დან გამოვირჩეოდი მე თუნდაც იმით რომ რაღაც სხვა სტილის ფეხსაც მელი მეცეს და ყოველთვის მესმის რაღაც კომპლიმენტები და ასე შემდეგ, მაგრამ მომქონე ეს შემთხვევაში რომ რაღაც გაკიცხვა და რაღაც შეუგინებია თქვა სიტყვაზე და ეს შეყვარებულ ბიჭთან ერთად დადიხართ ქუჩაში თავისუფლად? კი, მე ქუჩაში თავისუფლად დავდივარ. ქუჩაზე არ გეუბნები? ანუ ზოგადად ჩემ შეყვარებულთან ერთად მე ეს დაბლებით რაღაც ბალეტკებით, რაღაც ჩოლობრივ სპორტულებით, შეიძლება ვაკეს პარკში დაგვინახო ნებისმიერ დროს ეს ჩოლობრივი თემა. პირადობის მოწმობაში სქესი რა გიწერიათ? მამრობით მიწერე თავისთავად. კი. ანუ ძალიან ყველა ეს ყველა ანუ საქართველოში მაცხოვრებას მაგიტა სწორედ კანონიდან გამომდინარე კი. კი, კანონიდან გამომდინარე, კი. არის ოპერაცია რომლის გაკეთებასაც უახლოს მომავალში გეგმავთ? კი. აუ ახლოს მომავალში უკანალის გაკეთებას ვაპირებ უბრალოდ. უნდა გაიდიდო? კი. და რა ხდება ამ დროს შვილთან მიმართებაში? შვილთან მიმართებაში მე შვილი არ მყავს.
საერთაშორისო არც მინდა, ჯერ იმიტომ რომ პატარა ვარ მაგისთვის, ჯერ 25 წლის ვარ, 26 წლის ხდები. აჰა. და რა ვიცი, ალბათ 30-ს რო გადავაბეჭებ, ალბათ მე ვიფიქრებ მაგაზე და აუცილებლად შემეკდება ეს მარტო. ამ დროს ხდება უნდა იყვანოთ? არის რა თქმა უნდა, ფიოლოგიურად ვეკნები. მე ანუ ჩავალობდით, ნუ შე ვიღაცის მამა და ვიღაცის დედა. ანუ ორივე ვეკნები. როგორ? ჩავალობდით სურგატით გავაჩენინებ, ანუ სურგატით ჩავალობდით ჩვენ მეყოლება მე. ამ შემთხვევაში მამა ჩენ იქნება და დედაც. კი, ეგრე გამოდის. მაგრამ სხვა გააჩენს ამ შულს. სხვა გამოჩენს, კი, დაქირავებული დედა ესე იგი წოდებული. წარმატებებს გისურვებ შენს გეგმებში. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვედი. საინტერესო რესპონდენტი ხარ, ძალიან გულწრფელი. სხვათა შორის მინდა გითხრა, ძალიან დიდი მადლობა. უმეტესი მადლობა რომ მიყავით ჩვენ გასწრებ თუმარი. არ გაძანდებოდეთ.